Raimarteba chuens organizmis rotsa alkohols vighebt. Alkoholis migeba anelebs twinis mir informatsiis migebisa da gadamushaobis funktsias. Isasevi adzlierebs dopaminis gamoqopas da guafikrebinebs rom kargad vart. Alkoholi ასევე ავიწროებს ტვინის უჯრედებს, ამიტომაა რომ მისი გადაჭარბებით მიღებისას გვეთვლიმება, გვავიწყდება მომხდარი და ვკარგავთ ორიენტაციის უნარს. ასევე ადვილად გვეცვლება ხასიათი. Სისტემატური მიღებისას ალკოჰოლი ცვლის ტვინის სტრუქტურას, დროთა განმავლობაში უფრო მეტის დალევა გვინდება. ხშირად მიღებამ შეიძლება გამოიწვიოს ჩხლეტა გულის არეში, არითმია, ინსულტი ან სისხლის მაღალი წნევა. Ალკოჰოლი თქვენს ღვიძლზეც მოქმედებს. იგი მას უფრო ცხიმოვანს ხდის. ხელს უწყობს ფიბროზისა და ცეროზის ჩამოყალიბებას. პანკრეასის სისხლძარღვების ანთები თავაცდება. Alkoholi შეიძლება პირის ღრუს, საყლაპავი მილის, ყელის, გულისა და ღვიძლის კიბოს გამომწვევი მიზეზიც გახდეს. Იგი იმუნურ სისტემასაც აქვეითებს.